გაგოცემა მამამ. ქრისტემ. მამა თქვენ მგზავნდებოდით ამერიკაში და იქნებ გითხრათ ამ ვიზიტის შესახებ როგორ ჩაიარა ვიზიტმა. მადლობა. ჩვენ ვფიქრობთ ამ საკითხთან დაკავშირებით გადაცემის გაკეთებას ან პრესკონფერენციის ტიპის ან რაღაც ცალკე გადაცემის გაკეთებას, იმიტომ რომ ეს ვრცელი თემა საკმაოდ და გამიჭირდება ორ სიტყვაში ამის შესახებ საუბარი. მოკლედ რომ გითხრათ და ერთ-ერთი თქვა ისიც გვინდა რომ ჩრდილოეთ ამერიკის ჩვენი ეპისკოპოსი ქართული საქართველოს ეკლესიისა ეპისკოპოსი საბა ჩამობრძანდეს და მასთან ერთად თუ მოხერხდება თლად კარგი იქნება. და უნდა ითქვას რომ ვიზიტი ჩემი მხრიდან სუბიექტურ განცდას გეუბნები უკიდურესად დადებითად ვაფასებ მე შინაგანი ჩემი განწყობა ესეთია მრავალი მიზეზის გამო რა თქმა უნდა თავისთავად ცხადია პირველი მიზეზი ის რომ მე ვნახე იქ ჩვენი ეკლესიის სინოდის ერთ-ერთი ეპისკოპოსი ძალიან ბუნებრივია ამდენი ხანი ერთად რო ვიყავით დაუახლოვდებოდა მე ძალიან აღფრთოვანებული ვარ ამ ადამიანით და მე მიხარია რომ ესეთი ეპისკოპოსები ჩვენს ეკლესიას ყავს თავის განათლებით სულიერებით სიმდაბლით საოცარი სიმდაბლის მაგალითია მეუფესაბა მეორე ის რომ იქ ვნახე ძალიან კარგი სათვისტომო მე ხა ვინც გავიცანი ყველანი მორწმუნეები იყვნენ სამწუხაროდ ურწმუნო ჩვენი წარმომადგენლები მე იქ არ მინახავს მაგრამ ის ვნახე ძალიან ბევრი ადამიანი მორწმუნეები ძალიან კარგი ქრისტიანები არიან მართლა ჭეშმარიტი ქართველები მე ვნახე ადამიანები რომელსაც ქართული სული არანაირი ასპექტში არ დაუკარგავთ თუმცა ისინი მრავალი წელი იქ არიან თუმცა მრავალი წელი იქ ყოფნა და მათი შედარებით მყარი დგომა დიდი შრომის ფასად არის ეს ყველაფერი მე ვნახე ძალიან კარგი სამღვდელოება რომლებიც მე ვინც ვნახე ყველა ხო არ მინახავს მაგრამ მე ვინც რომელიც სიმდაბლის მაგალითნი არიან სამღვდელოება იქ ვინც არის და მართლაც შრომობენ იხსვიან იქ დალხენილი არავინ არ არის იქ ეკლესია ხო შემოწირულობით ცხოვრობს მაგრამ მათ შრომა უწევთ პარალელურად რომ ესე იგი თავი და ოჯახები არჩინონ ეს არ არის ადვილი თქვა ზოგი ტაქსზე მუშაობს და ასე შემდეგ ეს რთულია მე თვითონ მე ვნახე არიზონის მონასტერი არიზონაში სადაც მოღვაწეობს ჩვენი დროის მართლა ცოცხალი წმინდანი შეიძლება ასე თქვას რომელსაც ჯერ კიდე ხორცში უნდა მივუბაძოთ რომ გავიქოთ როგორ შეიძლება მივემსგავსოთ ქრისტეს ეს არის იოსების სიხასტის ერთადერთი დარჩენილი ამ ქვეყანაზე სულიერი შვილი ლეგენდარული იოსების სიხასტის ესე იგი სულიერი შვილი ეფრემი სქი არქიმანდრიტი რომელიც ჩემთვის ასევე ცოცხალი ლეგენდაა და მე რა წარმოდგენაც ქონა ამ ადამიანზე ეს წარმოდგენა გაცილებით უფრო დიდი წარმოდგენით შეიცვალა იმიტომ უფრო მეტი ვნახე ვიდრე მოველოდი და ამ ადამიანის და ამ მონასტრის და მისი გაზრდილი სულიერი შვილების მაგალითზე ჩვენ დავინახეთ რა ძალა აქვს მორჩილებას და მორჩილების გარეშე არც ლოცვას აქვს ფასი, არც აზიარებას აქვს ფასი, არც აღსარებას აქვს ფასი, არც ეკლესიურ ცხოვრებას აქვს, არაფერს ფასი არ აქვს. ეს ძალიან კარგად გამოჩნდა და შეიძლება ასე თქვას ჩვენ ვნახეთ კაცი ქრისტეში, აი იქ რო ჩასულით როგორც პავლე მოციქული ამბობს ჩვენ გავიცანეთ ადამიანი ქრისტეში და თავად ამერიკაზე მინდა ჩემი განწყობა გითხრათ რომ ეს არის ძალიან საინტერესო ქვეყანა შეიძლება ითქვას სხვა ცივილიზაცია და მიუხედავად იმ ზემოდან წამოსული თქვათ იმ კანონმდებლობითი წნეხისა რომელიც ჩვენ არ მოგწონს რომელიც ვიცით თქვათ იგივე ჰომოსექსუალისთან დაკავშირებით და ამ შემდეგ ეს არის უაღრესად საინტერესო ქვეყანა და ძალიან რიგითი ამერიკელები ჩვენ ხო ხვდებოდნენ დავდიოდით ჩვენ შემოსილები ვიყავით ჯვრები გვეკეთა უაღრესად კეთილი განწყობილი ადამიანები დავინახეთ სასულიერო პირების მიმართ აქ ლაპარაკი არ არის მართლმადიდებლებზე აქ ლაპარაკია საერთოდ ამერიკელებზე რომლებიც მართლმადიდებლები არ არიან როგორ უხარობდა ჩვენი დანახვა ყველა ნაბიჯი როგორ გესალმებიან როგორი კეთილი განწყობა როგორი აი არ ვიცი ძალიან უცნაური იყო და ასევე დავინახეთ ის რომ როგორ ნებისმიერ ადგილზე მაგრამ შუაგულ ნიუ-იორკში მანჰეტენზე ერთ-ერთ სადაც აი თითქოს თანამედროვე ცივილიზაცია თავისი ყველა პლუს მინუსით როგორ დუღს და გარკვეულწილად ის დამდგუნველიც არის ხო თითქოს სულიერებისათვის როგორ ცხოვრობს იგი უზარმაზარი ცათამბჯენები ერთ-ერთ კორპუსში ცხოვრობს თანამედროვეობის უდიდესი ქადაგებელი თანამედროვეობის უდიდესი მისიონერი
მართლმადიდებელი ბერი, ამერიკელი არქიმანდრიტი იოაკიმ პარი. შეგიძლიათ ის შეხვიდეთ ინტერნეტში, არქიმანდრიტი იოაკიმ პარი და ნახოთ ის ინგლისურად საუბრობს, იქ არის რუსული თარგმანებიც, ვისაც ინგლისური არის ის. ასე რომ ძალიან საინტერესო ქვეყანა არის, ძალიან საინტერესო. გარკვეული ტკივილებით ჩამოვიტანეთ, როდესაც იქ დაბადებული ქართველი ბავშვები ინგლისურად თამაშობენ ერთმანეთთან. თვითონ პატარა ამერიკელი რო ინგლისურად ლაპარაკობს, ძალიან საყვარელია, ხო, მაგრამ როდესაც ქართველი ბავშვები ერთმანეთთან ინგლისურად, როცა ქართული იციან ამ დროს, ეს ძალიან გულსატკენია. და კიდევ ერთი და ამით დავასრულებ, იმიტომ რომ ზარია შემოსული და ამას ცალკე თემა უნდა, ცალკე შეხვედრა უნდა და ცალკე გადაცემა. ესე იგი, ჩვენ გვინდა ყველას დაბრუნდნენ ისინი საქართველოში, მაგრამ მე ჩემ განცდას გეუბნებით, რომ ისინი რომ დაბრუნდნენ საქართველოში, საკმარისი არ არის მათი მამულიშვილობის მუხტის აწევა. რომ ისინი ცუდი მამულიშვილები არ არიან. ჩვენი პრობლემაც არის, ჩვენ აქ რას ვახვედრებთ, ისინი იქ მიეჩვიან. აი მაგალითად, ძღოლი ადამიანი, რომელიც მანქანი დადის ამერიკაში. საოცარი სიმშვიდის გარემოში დადის. ყველა უთმობს, ყველა გაგიღიმებს რაღაცა და ამ დროს ჩვენ ვიცით აქ რა ხდება. ხო? ესე იგი დაგამხობენ თავზე ყველაფერს რა. და ეს ქართული ხასიათია დღეს და ეს არის ძალიან ცუდი. ანუ ჩვენ აქ თუ მათ აგრესიით და თავხედობით და გაუტანლობით და უსიყვარულობით დავხვდებით, ხო? მაშინ როგორ შეიძლება მათზე ხელი გავიშვიროთ, რომ მათ სამშობლო არ უყვარდა, რატო არ ჩამოდიან? შენ როგორ დახვდები, როგორ მიიღებ? ასე რომ ბევრი რამ გამოცდილება ჩამოვიტანე და დანარჩენს ალბათ უფრო ვრცლად მე ვისაუბრებთ. ზარია პირდაპირ ეთერში.